9 წლის ნანიკო ბერიაშვილის სხეულზე ბრალდებულ იაგო ნებიერიძის ბიოლოგიური მასალის არსებობა ექსპერტიზამ ოფიციალურად დაადასტურა. დასკვნა საქმის იმ წერილობით მტკიცებულებებში დევს, რომელიც სასამართლომ დღეს მოისმინა. ჩანაწერში დაფიქსირებულია გარდაცვლილი ნანიკო ბერიაშვილი, ხმედება, რომელსაც ახორციელებს იაგო ნებიერიძე მასთან მიმართებაში და საუბარი, რაც მიმდინარეობს ამჟამად ჩანაწერის დროს. ექსპერტიზამ ტელეფონში არსებული ის ჩანაწერებიც აღადგინა, რომელიც ბრალდებულმა დაკავებამდე თავად წაშალა. ირკვევა, რომ იაგო ნებიერიძე არასრულწლოვანთან სექსუალური ძალადობის პროცესს საკუთარი ტელეფონით იღებდა. დანიშნული იქნა ხმაზე ექსპერტიზა და მიღებულია ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც ჩანაწერში საუბრობს ნამდვილად იაგო ნებიერიძე. მისი ხმა მოხდა იდენტიფიცირება და ეს ექსპერტიზის დასკვნა გამოკვლეულია სასამართლოს წინაშე. პროკურატურის მიერ სასამართლოზე წარდგენილი მტკიცებულებების მიუხედავად დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ საქმეში არსებული ვიდეო მასალით სექსუალური ძალადობა არ დასტურდება. ანაჩენი, რომ დადგეს გამამტყუნებელი, ამისათვის საჭიროა ერთმანეთთან შეთანხმებულ პირდაპირ მტკიცებულებათა ერთობლიობა. მე არ ვიცი, ხა ასეთი მტკიცებულებათა ერთობლიობა ჯერჯერობით მე ვერ დავინახე. ცხრა წლის ნანიკო ბერიაშვილის სასტიკი მკვლელობის საქმის განხილვა უკვე დასკვნით ეტაპზეა. პროცესზე დღეს იაგო ნებიერიძის დაკითხვა იგეგმებოდა, თუმცა ბრალდებულმა სასამართლოს ჩვენება არ მისცა. არ მაქვს სურვილი პირდაპირ დაკითხვით დამეკითხა და შესაბამისად პროკურორს მე ჯარჯერობით დაკითხვა ეწარმოებინა. იაგო ნებიერიძე ბრალდების მხარეს ყავდა შეყვანილი სასამართლოში გამოსაძახებელ პირთესიაში, თუმცა მის მიერ მოწოდებული ინფორმაცია არ იყო არ იმ ხასიათის, რომ მას მტკიცებულების ადამიანი ეჭებინა ბრალდების მხარეს. ნანიკო ბერიაშვილი 2018 წლის 25 ოქტომბერს გაუჩინარდა. სამართალდამცველებმა გოგონა რამდენიმე საათში გარდაცვლილი იპოვეს. მომხდართან დაკავშირებით წარსულში ნასამართლები 34 წლის იაგო ნებიერიძე დააკავეს. მას ბრალად განზრახ მკვლელობა და სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედების ჩადენა ედება, რაც უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ამ დრომდე დუმილის უფლებას იყენებს. ნანიკო ბერიაშვილის მკვლელობის გარდა ნებიერიძის გვარი ფიგურირებს ასევე გორში 14 წლის წინ გაუჩინარებული 11 წლის მოზარდის გატაცების საქმეშიც, რომელზეც ცალკე გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა სამართალდამცველებს მსხვერპლის ცხედარი ამ დრომდე არ უპოვნიათ.